Республикури партиис 17 районული организациис тавмждомарების შეხვედრა Holiday Inn-ში შეკრების ძირითადი მიზანი ადგილობრივ დონეზე Республикури партиис районული ორგანიზაციების გაძლიერება და წინასაარჩევნო პერიოდში ცენტრალურ ოფისს შორის კომუნიკაციის გაუმჯობესება იყო. Ელი საქართველოს მასშტაბით რესპუბლიკურ პარტიას აქვს ადგილობრივი ორგანიზაციები, რომლებიც საკმაოდ აქტიურად მუშაობენ ადგილზე, ყავს საკრებულოს წევრები, ასევე ფრაქციები. ჩვენ ამ შემადგენლობით შევიკრიბეთ დღეს, რომ ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, კომუნიკაციის გაუმჯობესებაზე. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა საარჩევნო წელი დაწყებულია და მალე არჩევნებიც იქნება. გვინდა, რომ ეს კომუნიკაცია გაუმჯობესდეს, გავიკოთ რა ხდება რაიონებში. საუბარია რეგიონში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ასევე კომუნიკაციის უფრო ეფექტურად ჩამოყალიბებაზე რეგიონსა და ცენტრალურ ოფისს შორის, ასევე რეგიონებში ადგილობრივ ორგანიზაციებს შორის.